Telekompanija Music Boxi მოგიყვებათ იმის შესახებ, თუ როგორ იყენებენ თვითიზოლაციის პერიოდში თავისუფალ დროს ქართველი ცნობილები. Nuki Koshkelishvili, მოდელი, მსახიობი და ტელეწამყვანი. Მონაწილეობა აქვს მიღებული მის საქართველოს კონკურსზე, სადაც ერთდროულად ორი ნომინაცია მიიღო: მის ტელეგენურობა და მის ინტელექტი. 2009 წელს ითამაშა ქართულ სამედიცინო დრამატულ სერიალში კლინიკა. ეპიზოდური როლები შეასრულა სერიალებში გოგონა გარეუბნიდან და შუა ქალაქში. მიყავდა გადაცემა ყოფილი ცოლების კლუბი. ის დღემდე სხვადასხვა გადაცემის ხშირი სტუმარია. Მეგობრებო, არ დაიწრგუნოთ, რაც მთავარია, დარჩით სახლში და ყველანი დაცულები ვიქნებით. გაატარეთ დრო თქვენს ოჯახის წევრებთან ერთად, ბავშვებთან, ცოლებთან, ქმრებთან, დედებთან, მამებთან. ეს არაჩვეულებრივი დრო არის იმისთვის, რომ უკეთესად გავიცნოთ ერთმანეთი. Მოკლედ, არ დაიწრგუნოთ და დარჩით სახლში. ვინც დარჩება სახლში, ის კარგად იქნება და მაგრად იქნება. მე ძირითადად ვატარებ დროს ჩემთან, ჩემ შვილთან, დედაჩემთან და მამაჩემთან ერთად და ვცდილობ გავირთო თავი მაქსიმალურად. ხან TikTok-ით, ხან Instagram-ით, ხან ფილმებს უყურებთ, ხან რასაც ვახერხებთ, იმას ვაკეთებთ. თქვენც ასევე გაატარეთ დრო ოჯახის წევრებთან ერთად.